მაშასე საზარელი შემთხვევა ქუთაისში გუშინ მოხდა სასწრაფო სამედიცინო დახმარების თანამშრომლები დარდაცვლილი პაციენტის ახლობლებმა უმოწყალოდ ცემეს. შედეგად სასწრაფოს ექიმმა დავით გიორხელიძემ თვალი დაკარგა მსუბუქადაა დაზიანებული ერთანი ირმა სარალიძე. მომხდარზე აღძრულია სისხლის სამართლის საქმე რა გახდა ინციდენტის მიზეზი დეტალები ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. Sastrapo სამედიცინო დახმარების ექიმი დავით გიორხელიძემ ორი გამოძახებაზე 100-იანის 45 ნომერში მივიდა. Ამბობს, რომ ადგილზე მისულს პაციენტი გარდაცვლილი დახვდა, თუმცა გარდაცვლილის ოჯახის წევრებმა პაციენტის სიკვდილში ის დაადანაშაულეს და ფიზიკურად გაუსწორდნენ. ექიმმა ცემის შედეგად თვალი დაკარგა. თუ არ გააცოცხლებთ იმ ხანს, რომ დაგააკლავთ ზეთო და სულ ჯიგავთ, ავიღონეს მე და ჩემი ექთანი, მე სამ სართულს. სადაც მე შევეცადე ქალბატონები დამეწყნარებია. ის გამოც ვიღაცა ახალგაზრდა მაგის მე ვინაის მომიქნია და მომხდა თვალში და სიდანაც ამომივარდა თვალი. ჩეჩელაშვილების ოჯახმა სასწრაფოს ბრიგადა 84 წლის ქალბატონის დასახმარებლად გამოიძახა. ნათესავები სამედიცინო ბრიგადის 45 წუთიან დაგვიანებაზე საუბრობენ და სამედიცინო პერსონალის ცემის ფაქტს უარყოფენ. 45 წუთი დააგვიანდა, შეგვიძლია დავაფიქსიროთ ეს. მცდარი ინფორმაცია იყო, რომ 8 წუთი, არანაირი 8 წუთი 45 წუთის განმავლობაში არ მოვიდა სასწრაფო. სასწრაფოს დაგვიანების შესახებ საუბრობენ 100-იანის 45-ში მცხოვრები გარდაცვლილის მეზობლები. მთელი ეზო შეკრებილი იყო, რომ გამოძახებული იყო სასწრაფო პირველის ნახევარზე და სასწრაფო კიდე მერე ჩამოვედი არ იყო მოსული. ორის 10 წუთი იყო, რომ მოვიდა სასწრაფო. სასწრაფო სამედიცინო დახმარების ქუთაისის ფილიალის მენეჯერი მაია რუხაძე იხსენებს, რომ 29 ივნის შეტყობინება ჩეჩელაშვილების ოჯახიდან 00:38-ზე შევიდა. პირველის 40 წუთზე ბრიგადა გავიდა დანიშნულების ადგილიდან და 8 წუთში უკვე მივედით ადრესატთან. მომხდარზე აღძრულია სისხლის სამართლის საქმე გამოძიება შინაგან საქმეთა სამინისტროს იმერეთის მთავარი სამმართველო აწარმოებს.